საერთოდ საზოგადოება ქალს გაცილებით უფრო მეტ მოთხოვნებს უყენებს, ვიდრე კაცს. აი მაგალითად გაბრაზების დროს კაცს თუ შეუძლია ილანძღოს, იგინოს, რაღაც უცენზურო სიტყვები თქვას, ქალს სიბრაზის დროსაც საზოგადოება გთხოვს კდემამოსილებას და იმ ჩარჩოების დაცვას, რასაც თვითონ გვიწესებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მაშინვე იწყება ამ ქალის ჩაქოლვა, რომ როგორ შეარცხვინა ეს და ვიცი მანდილი და როგორ უღალატა კდემამოსილებას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამით იმის თქმას არ ვცდილობ, რომ რაღაც უწმაწური სიტყვების თქმა მინდა და მერიდება, არ მახასიათებს ეგ და შესაბამისად ვერც ვიტყვი. მაგრამ როდესაც რაღაცის თქმას ვცდილობ თქვენთვის, ყოველთვის ვფიქრობ იმაზე, რა რეაქცია შეიძლება ჰქონდეს მაყურებელს და შესაბამისად ისეთი ნატურალური ყველაფერი ვერ იქნება, როგორსაც შეიძლება ვიღაც ელოდება. მაგრამ ესეც ბუნებრივი მგონია, ანუ ესეც ჩემი მხარეა, თუმცა არის ერთი ნაწილი. და ის მეორე ნაწილი, როდესაც აი ძალიან ან ცუდ ხასიათზე ვარ, ან მოწყენილი ვარ, ან ბრაზიანი ვარ, მაშინ ხომ ვერ მხედავთ და ღმერთმა ნუ გაჩვენოთ მაგ მდგომარეობაში ჩემი თავი.